Biznesmene bir şemdek musamahleyebi, Murusize Çinçaladze, Tadumadze, Çxikvadze, Bugyanişvilebi, Mikautadze, Şengeliya da Metopişvili. Ამოსამართლეები სანქცირებას ელენე ხოშტარია ითხოვს. პარტია დრო ამ მოთხოვნის გაგზავნას ამერიკელი და ევროპელი პარლამენტარებისთვის გეგმავს. ელენე ხოშტარიას ამ განცხადებას ინსტიტუტების წინააღმდეგ მიმართულ კამპანია დაფასებენ მართულ გუნდში. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მსგავსი განცხადებები იმ ვითარებაში, რომელშიც ახლა საქართველო იმყოფება, მხოლოდ ქვეყნის საწინააღმდეგოდ მუშაობს. Eleni Hoştariya dasa sanktsirebelta sias zrdis partiya droa biznesmenebis shemdeg mosamartleebamde miwida da akhla 9 mosamartlis shezghudvas itkhovs argumentit rom ar moszons mati tsarsuli gamotanili ganachenebi da varaudobs rom sasamartlo khelisupleba aghmasrulebeli khelisuplebisgan damoukidebeli ar aris Mikhail Chinchaladze ჯერ კიდევ წინამთავრობის პროკურორი, რომელიც მერე პოლიტიკური მსახურებისთვის იყო დაწინაურებული მოსამართლედ და 2012-ის შემდეგ, 13-ის შემდეგ გახდა ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი ჩრდილოვანი საყრდენი კლანის შექმნაში. მეორე ლევან მურუსიძე ეძახიან ლიდერს ამ სისტემაში, ის არის კლანური მაფიოზური სასამართლო მართლობის ლიდერი, ამიტომ ის აუცილებლად უნდა იყოს სანქცირებული. შალვა თადუმაძე, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირადი ადვოკატი, რომელიც ჯერ განწესეს პროკურატურაში იმისთვის, რომ საქმეები შეეკერა, შემდეგ კი უადო დანიშნეს უკვე უზენაეს სასამართლოში იმისთვის, რომ ჩაიკეტოს ეს პოლიტიკური მართლმსაჯულების სისტემა. ლაშა ჩხიკვაძე, ნიკა გვარამიას მოსამართლე, რომელიც პრაქტიკულად ნაწილობრივ სანქცირებულიც არის, არ გაუშვეს ამერიკაში. Hoştariya sia qvela instantsiis randomime mosamartles ekheba, tumtsa amambis realobis rogorc gairkva kholod droas da natsionalur mozdraobas jera. Kargia, rom am sakits daubrundit და პირველ რიგში უნდა დავიწყოთ მოსამართლეებით და იმ პროკურორებით, რომლებიც პირდაპირ ასრულებენ ხელისუფლების პოლიტიკურ დავალებას. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ის ქვეყანა, რომელსაც ევროპელები ანუ ასანქცირებენ და ჩვენ ამაზე უნდა ვიზრუნოთ და არ იმადე რომ ევროპული რაღაც ბიუროკრატები გამოიყენონ ჩვენში და პოლიტიკურ დაპირისპირებას. ინსტიტუტების წინააღმდეგ ოპოზიციური კამპანია ქართული ოცნებისთვის პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ერთში არა ინდივიდებს, არამედ ერთში სახელმწიფოს. ისევე როგორც ოპოზიციაში, მართულ პარტიაშიც არ სჯერათ, რომ დროას მოთხოვნა რეალობად იქცევა. სწორედ აი ჩვენი ოპოზიციის ასეთ ნაბიჯებზე საუბრობთ, ვეცავთ, ლაპარაკობთ, რომ ოპოზიცია აკეთებს ყველაფერს, რომ ჩაშალოს საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღება, ვინაიდან ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც მიმართულია სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციისკენ, არის ნაბიჯი, რომელიც მიმართული არის საქართველოს ევროპული მომავლის დისკრედიტაციისკენ. კარგად გვახსოვს სანქციებში როგორ მოხდნენ ტელევიზიები, როგორ ხდებოდა ანტენების დაყადაღება, სატელევიზიო ანტენების დაყადაღება და დასანქცირება და კარგი იქნება ამ სანქციებს თუ შეეშვებიან. ახლა ამ სანქციების სიაში უკვე იმედის დამფუძნებელი ბატონი რუხაძეც მოაქციეს, ისევ რა გვარია საბატონმა ხოშტარია. მეორე მხრივ აგერ უყურებთ, რომ ბატონმა არახამიამ უკრაინის უმრავლესობის წევრმა მიმართა ბრიტანეთის სასამართლომ, რომ აი ეს პატიოსანი კაცი რა გვარია აბრამოვიჩი გაათავისუფლეთ სანქციებისგან, იმიტომ რომ პუტინის კი არა თურმე უკრაინელი ხალხის მეგობარი ყოფილა და თურმე რუსეთში კი არ უშოვია ფული რაღაც მაქინაციებით, არამედ პატიოსანი შრომით უშოვია და ეს ორ მაგი სტანდარტები არის დამღუპველი. ელენე ხოშტარიასგან ბოლო ერთ კვირაში ეს მეორე სია. პირველი ბიზნესმენები იყვნენ, მათ შორის ხოშტარიამ იმედის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ჩაწერა. ირაკლი რუხაძემ ეს ფაქტი ტელეკომპანია იმედზე ზეწოლას დაუკავშირა.